ბუნებრივი კატაკლიზმები, როგორც წესი, ეგრეთ წოდებულ ფორს-მაჟორულ ვითარებად არ იქმნება. ითვლება, რომ ადამიანები უზრუნველნი არიან სტიქიური მოვლენების წინაშე. თუმცა თანამედროვე სამყაროში დიდი ხანია ცნობილია მეთოდები, რომლებიც დანაკარგების მინიმიზებაზეა მიმართული. საქართველოში ეს სისტემები პრაქტიკულად აღარ არსებობს. შესაბამისად, ნებისმიერი სტიქია მნიშვნელოვანი ზარალის მიზეზი ხდება. მატრიცაში ექსპერტი სტიქიური უსაფრთხოების საკითხებში, პროფესორი კოკა ბერაძე. საგანშუდობისა ბატონ კოკა, დიდი მადლობა მოგზენებისთვის. ხოლო დროს ძალიან შემოგვიტია სტიქიამ და სულ უფრო და უფრო იზრდება ზარალი, რასაც ეს სტიქია გვაყენებს. Ну, საუბრობენ რომ რაღაც მიმდინარეობს დიდი ბუნებრივი პროცესები, გლობალური დათბობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამასთან ჩვენამდე უძლური ვართ, მაგრამ თავის დათბა გარკვეულწილად უნდა შეგვეწყოს. რამდენად რეალიზებულია ეს საშუალებები საქართველოში? უპირველეს ყოვლისა, მეც მინდა გავიზია, რომ იმ მოსახლეობის წუხილი და წუხარება ასეთი ძლიერი სტიქიური უბედურების შემდგომ. ახლა რაც შეეხება საკითხს, მეც ახლა ისევე როგორც თქვენ დიდი ინტერესით უყურებ ხოლმე ტელევიზიაში ამ საკითხებზე სხვადასხვა სპეციალისტების გამოსვლებს. დღეს რაღაც უცნაური დრო მოვიდა. ყველა საკითხზე საუბრობს. მათ შორის აი ამ სტიქიურ მოვლენებზე, იმ შესაძლებლობებზე, რომელიც გააჩნია ან არ გააჩნია. მე მაინც თავიდანვე მინდა ერთი რაღაცა გამოსვლა. ყველა საკითხზე ჯობია რომ პროფესიონალებმა ელაპარაკონ, ხო? ნამდვილმა პროფესიონალებმა, რომლებიც ჯერ კიდევ თითქმის ყველა დარგში არიან შემორჩენილები. ახლა რაც შეეხება თქვენ დარგს, თქვენ აბსოლუტურად ვწორავთ, რომ სტიქიური უსაფრთხოება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება გახდა მთელ მსოფლიოში. სოფლიოში ქვეყანა არ არის, გინდა განვითარებული იყოს, გინდა განვითარებადი, გინდა გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყანა, რომელიც ამას ძალიან სერიოზულ ყურადღებას არ უთმობდეს. ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები. სპეციალურად სოფლიოში შექმნილი არის გაეროს სისტემაში მაკოორდინირებელი ორგანო, მას ჰქვია სტიქიური მოვლენებისაგან მიყენებული ზარალი შემცირების სტრატეგია. და ის აერთიანებს თვითონ გაეროდან ერთი 12 სტრუქტურას, თუ არ შემეშლება 12 ან 13. ისეთ უძლიერეს ორგანიზაციებს გაეროსი, როგორც არის მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაცია, გაეროს გარემოს პროგრამა, თვითონ მსოფლიოს ბანკიც, ესე იგი ფინანსური ორგანო არის აი ამ და ჯგუფის ერთ-ერთი წევრი არის UNESCO და ასე და ასე შემდეგ. ალბათ გასაგებია, რომ ტყულად არ შეიკრებებოდა ამდენი ორგანიზაცია ამ პრობლემას ახსოვს. ერთ-ერთი პრობლემა არსებობს. ვერ ჩართავ რომ არ ნახო რომ რომელიღაც ქვეყანაში რაღაცა მოხდა, ხო? და აქვე არის პასუხიც. პრობლემის გადაწყვეტის გზები რო არ არსებობდეს, ისევ აზრი დაეკარგებოდა, ესე იგი ამ ორგანიზაციებიდან ამ მიმართულებით მუშაობას. მე უნდა მოგახსენოთ, რომ დღეს მთელი მსოფლიო მუშაობს პრევენციის დაკეთებაზე ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ესეც უნდა შეგახსენოთ, რომ აი 2000 წლამდე ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციები და ქვეყნებიც უფრო დაკავებული იყვნენ იმით, რომ სტიქიურ მოვლენის შემდგომ ქვეყნების აღმოფხვრაზე. ეს იყო სრულად მიღებული ფორმა მთელ მსოფლიოში. მაგრამ აი 1990 წლიდან 2000 წლამდე მთელ მსოფლიოში გამოცხადებული იყო გაეროს მიერ 10 წლეული, რომელიც ზუსტად ამ სფეროს მიეძღვნა, ესე იგი სტიქიური უბედურებებისაგან მიყენებული ზარალის შემცირების 10 წლეული იყო. და აი ამ 10 წლეულის ძირითადი დასკვნა საერთაშორისო ორგანიზაციების და ქვეყნების ერთობლივი დასკვნა იყო, რომ პრევენცია, გარდა იმისა, რომ საშუალებას გაძლევს ადამიანების სიცოცხლე უფრო მეტად დაიცვა, თვითონ ეკონომიკურათაც უფრო მომგებიანია. ძალიან საინტერესო ციფრი არის მიღებული დღეს მსოფლიოში. $1 ჩადებული პრევენციაში $10 უტოლდება, ესე იგი სტიქიური უბედურების მოხდენის შემდგომ. სად არის ახლა ეს ყველაფერი კარგია, ეს თეორია? აი ახლა პირდაპირ გადავდივარ საქართველოს. აი ახლა პირდაპირ გადავდივარ საქართველოსა.
აი მე ხა დღეს რო უყურებ ტელევიზორს. ჯერ მინდა კითხოთ, აი ეს სტრიმა რომელიც მოვიდა. მართლა ძალიან წვიმდა. დიახ. მაგრამ არის ეს რაღაც გამორჩეული წვიმა იყო, ისეთი როგორიც არასოდეს არ გვინახავს. არასოდეს მსგავსი არ ყოფილა ამ რაღაც. ეხლა მე პირდაპირ გასახავთ რა. ესე იგი მე მთელი ჩემი ცხოვრება ამ სისტემაში უნდა გატარებული. ამედის ბიუროს უპროსეს ვიყავი, გიდრომეცენტრის დირექტორიც ვიყავი და ჰიდრომეტეოროლოგიის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარეც ვიყავი. ბევრი წლები. კი ბატონო. ბევრი რამე გვინახია ქვეყანაში და მათ შორის სტიქიური უბედურებები სამწუხაროდ გვინახია ესეთებიც, ამაზე სუსტები და ამაზე ძლიერებიც. თვით ციფრებიც გეუნება ამას რომ. აი იგივე ესე იგი 1987-99 წლებში სტიქიურმა მოვლენებმა ქვეყანას მილიარდ დოლარზე მეტი ზარალი მიაყენა. ერთხელ მონაწილე მე ვარ კი გუდაურში ჩარჩენილი ბავშვი თო. ესე იგი გასაგებია ეხლა აი დროანდელმა ხელისუფლებამ გამოაცხადა 150 მილიონ ლარამდე არა მილიარდ დოლარს აცდა აი ამ ორი წლის ესე იგი ესა როც აი ახლა როდესაც შეგეგები რას დადგა არის ჩვენი მომზადებლობის ბრალი უფრო აი ახლა აი მე კიდევ ერთხელ მინდა ესე იგი ამ ჩემი აზრი ჩამოგიყალიბოთ აი მსოფლიო როგორც მოგეხსენებათ როგორც მოგახსენეთ გადასული არის პრევენციის ადაპტაციის და ასეთ სამუშაოებზე საერთოდ ახლა ორ სიტყვას კიდე საერთაშორისო წრილში გეტყვით და ისევ დღევანდელ ჩვენებას მეუბრუნდებით 2005 წელს იაპონიაში ჩატარდა და მსოფლიო კონფერენცია ამ საკითხებზე და მიიღეს 2005-2015 წლებში რა უნდა გააკეთოს მსოფლიოს ყველა ქვეყანამ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებმა. ისევ და ისევ ყურადღება მახვილდება და მთლიანად გადატანილია ყურადღება არა სტიქიური უბედურების მერე ესე იგი ქმედებაზე, ზოგჯერ ეს რასაკვირველია აუცილებელია გადაგდეს, არამედ პრევენციაზე. რისკის მენეჯმენტზე და ასე და ასე ჩამოთვლილი არის სხვადასხვა ესე იგი მომენტები, რასაც ქვეყანა ყურადღება უნდა მიაქციოს. აი დღეს ესე იგი, როდესაც ჩვენ ქვეყანას შექმნილ მდგომარეობას ვუყურებ, კიდევ ერთხელ აი თბილისში იყო 1-2 თვის წინ. კი ბატონო, არც ისე დიდი ხნის. ისეთნაირად გამოდის, რომ ამ პრევენციას, სახელმწიფოს მომზადებას ესე იგი ასეთი სტიქიური უბედურებებისათვის ნაკლები ყურადღება, ან შეიძლება ითქვას, რომ ესე იგი თითქმის სულ არ ეთმობა ყურადღება. ქვეყანაში დღეს არ არსებობს სტიქიური უსაფრთხოების კონცეფცია. არ არსებობს შესაბამისი სახელმწიფო პროგრამა დროში, ფინანსებში გაწერილი, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ მინიმალური იყოს ზარალი და მინიმალური. და დღევანდელი სიტუაციაც აი ხა ისევ კარგია, როდესაც სახელმწიფოს შესწევს ზალა და ენერგია, რომ ასეთი დიდი უბედურების მერე თავრობა ერევა ამ ყველაფერში და რაღაცა ქმედებები მიმდინარეობს. მაგრამ კიდევ უფრო კარგი იქნებოდა, გაცილებით უფრო კარგი. მათ შორის ისევ ვიმეორებ ეკონომიკურათაც, რომ ქვეყანა ფიქრობდეს იმ თანამედროვე მოსაზრებების გაზიარებას და სხვათა შორის ქვეყანა ვალდებულიც არის. ჩვენ ვართ მიერთებული ამ ყველაფერს, თუ არა ვართ მიერთებული? ყოველ შემთხვევისათვის უამრავ რამეს მიერთებული ვარ. და აი თქვა ესე იგი ამ ჰიოგოს კონფერენციას არ ვართ მიერთებული. დოკუმენტები ხო ყველაფერი ჩამოსულია. ქვეყანა ხო იცის ყველაფერი რა უნდა აკეთოს. თუ უნდა რომ ქვეყანა მოამზადოს იმ მოვლენებისაგან, მოვლენების საწინააღმდეგოდ, რომელსაც თავს ესე იგი ვერცერთი ქვეყანა ვერ იცინებს. სულ გვესმის რომ აი გავაკეთეთ, არ ვიცი რა ქვია. დინარის კალაპოჩი ჩაასხამე ხოლმე ბეტონს აწი აღარ ადიდდება იქ რაღაცა აი მე დამიჯერდა მე დღეს უშენდი ახლა ეს ახლა გამოსულს ისენ ერთ-ერთ სპეციალისტის გამოსულას სპეციალისტები როგორ ყოფენ იცი ახლა ამ საქმეს აი თქვა მე ვარ მეტეოროლოგი აი ვიტყვი რომ აი მეტეოროლოგიაში რაღაცა გაკეთებული გვაქვს ვიღაცა გამოდის რაღაცა საფასებს ესე იგი აი გივე მიწიზურებთან დაკავს ეს მოურო მდგომარეობს რაღაცა აი შეწონილი აი მაგალად რაღაცა პუნქტი პატარა პუნქტი ავიღოთ აი ჩხოროწყო აი ჩხოროწყოსთვის რა სტიქიური მოვლენებია საშიში? უპირველეს ყოვლისა რა უნდა გააკეთოს თავრობამ დროსა და სივრცეში სივრცეში და ფინანსებში გაწერილას? არ არსებობს ესეთი დოკუმენტი. ამიტომ სახელმწიფოში მე ჩემი აზრი ესეთი არის, რომ ყველა პუნქტისათვის, ყველა დასახლებული რაიონისათვის, ყველა ქალაქისათვის უნდა მოხდეს რისკის მენეჯმენტი,
ანუ რა არის აი ამ პუნქტისათვის საშიში? მე მაქვს ის დიდი ატლასი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა, სადაც არის ეს ყველაფერი ჩამოთვლილი. კი, მხოლოდ არ არის შეჯერებული ყველაფერი ერთმანეთში. აი ხა აღმასრულებელი ხელისუფლებაში რომ თავრობას არა აქვს ეს ატლასი. არა, ციტრაშია, თვითონ იმ ატლასში არ არის შეჯერებული ეს ყველაფერი. აი მაგალითად ვიღაცა მუშაობს თქვა მეწყერებზე. იმას ექნება მეწყერების განაწილება, რუკა, ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ის არ არის შეჯერებული ესე გიგივე რაიონისთვის. ის მეწყერია ყველაზე საშიში. თუ სხვა რამეა გასაგებელი. აი მაგალითად დღეს ამბობენ ესე სხვა გამოსვლებს ეს მოუსვენი ამსაზე. თლიანად მოშლილია დაკვირვების ქსელი. თლიანად მოშლილს ვეძახი, რომ ესე იგი ბოლო ესე იგი 10-15 წლის განმავლობაში ერთი 80% ჩემცირებული, ემის მაგრამ რომ გაზდილიყო. აი ხა კიდევ ერთ საგზე მე. ისე ხა რაც ყოფილვარ საქართველოს ბოლოს წლებში, ადრე ჩემს ბავშვობაში ხშირად ვამჩნევდი, ხო, ეს რაღაც შემოფარგული ისე იყო რაღაც. ეს იყო მეტეოროლოგიური სადგურები, იდგა რაღაც ხელსაწყოები, რაღაც ადამიანები ზაფხულობით ჩადიოდნენ დაკვირვებით. პაროს სამსახი დაკვირვებასაც დაკვირვებას აწარმოებდნენ, დისერტაციებს წერდნენ. ეს აღარაფერი აღარ არის როგორც ჩანს, ხო? ეს ტერიტორიული თითქოს არის გავაკეთეთ, ბათუმი მინიმალურ დონეზე არ არის. ჩვენ ესე იგი სადგურები ქონდა მაღალმთიან ზონებში, მათ შორის მაღალმთიანი ყაზბეგი. ეს ყაზბეგში მოხდა რაჭაში მოხდა. სადაც ყველგან ესე იგი დაკვირვებები მდინარეებზე, დაკვირვებები მეტეოროლოგიური დაბინძურებაზე, დაკვირვებები რადიაციაზე, დაკვირვებები დღეს როცა საომარ მდგომარეობაში ვართ, ისეთ მდგომარეობაში როგორშიც ვართ, შეიძლება ესე იგი რადიაციაზე აწყობილი დაკვირვების სისტემა არ ქონდეს. რა მოხდება ხოლმე კაცმაც? ყინვარები. აი ხა მე სულ ვამახვილებ ყინვარებზე მდგომარეობას, ყურადღებას. ჩვენ ვამაყობთ რითი, რომ ესე იგი ბევრი დინარეები ქვეყანაში. და აი ხა ვაპირებთ მის გამოყენებას ენერგეტიკაში და ასე და ასე შემდეგ. დინარეებზე დაკვირვებები არსებობს ყოველდღიური სისტემატური რამდგომარეობაში. ყინვარებზე არსებობს ესე იგი დაკვირვებები. ეს მდინარეები ხო ძირითადად იმ ყინვარებიდან იკვებებიან. იქნებ შენ წყალსაცავს აშენებ და მერე მას 10 წლის მერე კვება აღარ ქონდეს იმ დინარეიდან. ხოცით რომ ესე იგი ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით. ეხლა ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით რომელზეც ხშირად საუბრობენ. ავსებათ მინდა ორივე სიტყვა გითხრათ. გლობალურ დათბობას მრავალი პარამეტრი აქვს. მე მქონდა საშუალება ერთი 12 წელი წარმომადგენელი ყოფილიყავი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში, მათ შორის კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც სტიქიურ უსაფრთხოებასთან შეხება აქვს, ის არის რომ პირდაპირ დასკვნა არის, რომ ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით იზრდება სტიქიური მოვლენების რიცხვი და ინტენსივობა. დასკვნა არის მეცნიერების, თემის ოფლოს მეცნიერებისა. ამიტომ აქედან გამომდინარე, ეკიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა რთული ოროგრაფიის არის, ღმერთისაგან ბოძებული ის არის, 14 კლიმატური ზონა არსებობს სუნთელ დედამიწაზე და აქედან 11 ჩვენს ტერიტორიაზე არის. უმდიდრესი ხალხი ვართ, ჩვენ ზოგჯერ ამბობები უნებრივი რესურსები არ აქვს. ღმერთმა გვაჩუქა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მიწა, ყველაზე საუკეთესო კლიმატურ ზონაში ვართ. მრავალფეროვნებითვის, მაგრამ ყოველთვის ვამბობდი ხოლმე რა, ისე ვარდი უეკლოთ არ არსებობს მეთქი. როცა ესეთი რთული ოროგრაფია გაქვთ, როცა ესეთი სიმდიდრე გაქვთ, ამას თან დაყოლილი რაღაც უარყოფით მომენტებია და უარყოფით მომენტებია სტიქიურობები. რეზუმე ჩემი ლაპარაკისა და თქვენთან სტუმრობისა, ეს არის რა. ქვეყანამ ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს ამ სტიქიური უბედურებების საკითხს. პრაქტიკულად, მოდი ესეთ რაღაცას კითხოთ ბატონ კუკა. თუკი ჩვენ გვექნება ის სისტემები, რაზეც თქვენ საუბრობთ, ხო? ვთქვათ, იმუშავებს სწორად ეს დაკვირვებები, გვექნება რაღაც ცენტრები გაკეთებული ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად ესეთ ამბოში აღარ მოყვებით. ეხლა მე პირდაპირ გვასუხობთ, რომ ადამიანი სვენელებისთვის უფრო გასაგები იყოს. ეხლა ექიმს რო დაუსვათ ესეთი კითხვა. აი მე შენ თუ გაგეშინჯავ, წნევას გაგეშინჯავ, იმას გაგეშინჯავ, ამას გაგეშინჯავ, იმას გაგეშინჯავ, შენ მოკვდები მერე? შეიძლება მოკვდეს. შეიძლება არ მოკვდეს. მე თავიდან დავიწყე საუბარი იმაზე, რომ მთელი სოფლია გადასული არის ზუსტად პრევენციაზე. პრევენციაზე გადასვლა ისე გამოგონული სიტუაცია არის. ყველაფერი აი ეს შეფასებული არის და ალბათობა იმისა, რომ მოხდება შერბილება ამ სტიქიური მოვლენებისა, იმ შემთხვევაში თუ შენ ყველა შესაძლო გონიზებას ატარებ, ესე იგი პრევენციას დიდი არის. იმიტომ გითხარით, რომ 1 დოლარი ჩადებული პრევენციაში ადოს და ეხა მე აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე გეტყვით მაშინ. იყო სიტყვა უძლიერესი კახეთში, ხო? კი ბატონო.
ჩემი მოღვაწეობა ძალიან ბევრი ხნის წინ დაიწყე, ესე იგი იყო ესეთი სამსახური კახეთში, სეტყვასთან ბრძოლის სამსახური, რომელსაც რაკეტული სისტემები ჰქონდა, აქეთ ქართლში ესე იგი ზარბაზნებით ისროდნენ, სამი წელი გავატარე იქ. და მე მთელი ეს სამსახური ბოლოს ჩემი ხელმძღვანელობის ქვეშ აღმოჩნდა რა, სადაც ვიყავი პირველი თანამშრომელი, ესე დაწერა ცხოვრება. ქართველები ერთ-ერთი მოთავე იყვნენ ამ ყველაფრისა ყოფილ საბჭოთა კავშირში. ორი სახელმწიფო პრემიის ორჯერ აიღეს სახელმწიფო პრემია, მათ შორის ესე იგი ალაზანი ერქვა აი ამ რაკეტულ სისტემებს. მე თვითონ ვარ ესე ისე გეუბნები პრაქტიკულად იქ ნამუშევარი და იყო ეს დიდი საქმე. მართალია თავიდან კახელები ცოტა ის იყვნენ, ნუ იცით რა შეიძლება საქმე. რეაგენტში იყო ისეთი ელემენტი, რომელიც ვენახს აბინძურებდა და ვენახი იმაში გამოდი, მაგრამ მე ეს ხალხმა ეს გაიფიქრა სპეციალისტებმა და ეს მოხსნეს ეს საკითხი. დაცული იყო მეტნაკლებად, დიდი ალბათობით, სეტყვისაგან კახეთის რაიონები და ქართლის რაიონები. ეხლა სისტემები არ არსებობს. ეხლა ამ თავრობას ეხლა ყველაფერს ისედაც ბევრ რაღაცას აკეთებენ და ეს რო არავკიდოთ. ეს მოხდა ყველაფერი 80-იანი წლების ბოლოს. აი ეს რევოლუციების მომენტი და სამოქალაქო ის რო იყო, არა იმ რაკეტული სისტემები და ის აიღეს სამომრად გასაგებია. სამომრად წაიღეს ხო სამწუხაროდ. ეხლა მე ვფიქრობ იმის მერე, რაც საქართველოს ეს სისტემები აღარ არის. უკვე გავიდა, ესე იგი 90-დან, ესე იგი 23 წელი. ცხოვრება წინ წავიდა, მეცნიერება წინ წავიდა. რაკეტული სისტემების თვითონ ესე იგი აი ზუსტად შეტანის ესე იგი საშუალებები, ეგეც ალბათ დაიხვეწა. უნდა იყოს ეს სამსახური ქვეყანაში. ალბათ უნდა იყოს, მითუმეტეს რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ყველგან არის ეს სისტემა. გამოჩით როგორც. მეორე. აი სამხედრო გზარო გვაქვს. როიკეტება თვეობით. ზამთარში იქ გვეყენა ჩვენ ზარბაზნები, როდესაც ზვავი ყრიდა სპეციალურად იყო უკვე იმ ფორმაში, როდესაც საშიროებას ყიდა, ის ზვავი ჩამოყავდა, ტრანსპორტი შედიოდა, გზა იწმინდებოდა და იმის მაგრამ თუ თვეები და ესე ყოფილიყო გზა დაკეტილი, რამდენიმე დღეში სუფთა იწმინდებოდა. იგივე ჩვენ მეზობლებს იგითა კავკასიაში, ჩრდილო კავკასიაში. ესე იგი საკითხები ყველა საკითხი შეგიძლია რაღაცა მხრივ მიუდგე, რომ მდგომარეობა შეამსუბუქო. ამისათვის არის საჭირო სერიოზული მიდგომა. ჩვენ სხვადასხვაშორეს აი არსებობს ესეთი რა. თუ აღარ მოგცემ საშუალებას ახლა ამაზე გავაგზავნო, სხვა დროს ვისაუბრებთ. კი ბატონო. თავი და სწორად გასაგებია, ანუ საბოლოო ჯამში. თქვენ ეს პირდაპირი გადაცემა. პირდაპირი გადაცემა, რა თქმა უნდა. და უკვე მოჭერით ეს ბოლო. არაფერი არ გუჭრე ჯერჯერობით თეთრში. ძალიან დიდი რა. ვინდოდა მეთქვა რომ აი ბოლოისა. კი. არსებობს ესეთი კლუბი, დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბი. მეც მათი ექსპერტი ვარ და აი ამ კლუბმა გამოუშვა ძალიან საინტერესო, ესე იგი აგერ მიდევს ეს ეგრეთ მეც მაქვს. ხო, აი აქ წერია ყველაფერი. აი მათ შორის ესე იგი ამ სტიქიურ უსაფრთხოებაზე, თუ რა უნდა გააკეთოს ქვეყნის ხელისუფლებამ იმისათვის, რომ ეს ზარალი, რომელიც დღეს ესეთი მტკივნეულია ჩვენთვის და ამის მსგავსი ზარალები, რომელიც აუცილებლად იქნება ჩვენს ქვეყანაში და შეიძლება გაცილებით უფრო ძლიერი ზარალებიც იყოს შემსუბუქებული, როგორც მეცნიერები ამბობენ, შერბილებული და რომ არ იყოს ადამიანის ხერხი. ახლა აი ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მერთმა დაგვიფარა და ადამიანების ხერხი არ არის, მაგრამ რო ეტყვია ყველაფერი წინ არის. ძალიან დიდი მადლობა კოკა ბერიძე. ბერაძე. ბერაძე უკაცრავად სტიქიური უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი, პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი კოკა ბერაძე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სწორად ვიტყვი გვარს. გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მორი განგარიძე სახელმწიფო ხარჯების საარჩევნო მიზნით ხარჯოსთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. მატრიცაში ორგანიზაციის წარმომადგენელი მიხეილ კუკავა. რეკლამის შემდეგ.